მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს თამუნა უჩიძის ნაცვლად გადაცემას მე გავუძღვები. დღეს ახალციხის მერიის კულტურის სამსახურის ერთწლიან მუშაობას შევაჯამებთ. რა მიაჩნია კულტურის სამსახურს 2015 წლის ყველაზე დიდ მიღწევად და რას გეგმავს 2016 წელს? ამ საკითხებზე სასაუბროდ ჩვენთან ერთად დღეს არის ახალციხის მერის მოადგილე ბატონი ზაზა თამარაშვილი. მოგესალმებით ბატონი ზაზა, დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. ბატონი ზაზა, პირველ შეკითხვას ზოგადად დაგვისვამთ, როგორ შეაფასებდით კულტურის მხრივ 2015 წელს? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, გილოცავთ დღევანდელ დღეს საბაუბას, ბრავოს დავისმოთ. Da, მინდა თქვა, რომ 2015 წელი საკმაოდ წარმატებული წელი იყო ზოგადად მერიისთვის და მათ შორის კულტურის სამსახურისთვის, რომელიც მოიცავს სხვადასხვა სფეროებს, რაც არის კულტურა, განათლება, ტურიზმი, სპორტი და ასე შემდეგ, ახალგაზრდული საქმეები. Da, მინდა თქვა, რომ საკმაოდ ბევრი ღონისძიება ჩატარდა, 80-მდე ღონისძიება ჩატარდა და ეს ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი ფაქტორია, ეს ყოველდღიური შრომა იყო ამ სამსახურისა და შედეგების სახეზე გვაქვს და საერთო ჯამში მათ მუშაობას და ჩვენს ზოგადად ჩვენს მუშაობას და შევაფასებდი დადებითად. რა მიგაჩნიათ 2015 წლის ყველაზე დიდ მიღწევად? Vizcevat, imaginea Isrom, sored Is Gundi, romelic culturii samsahurșia, aris motivirebuli, misatuis, rom, rače izleva maximal urat, Is Tanhebi, romelic are gamo opili, amsak mistuis, maximal urat, da, i-a jos efectura, da, sored Bohmarde Simas, rasas, čueni, kalakis, sajilo e barbecue, sored, da, amasta da ga ošidevit, ratkva, da, amasta da ga ošidevit, titim hardače, da, aris, čueni, kalakis, meris, batun, Georgi Kopazis, čueni, sagrebulo si, rom, mat, tagundkica, biudžeti, da, Is Tanhebi, da, ფიქრობ, რომ საკმაოდ ბევრი მოცულობით ღონისძიებები ჩატარდა და ფიქრობ, რომ წარმატებული იყო ეს წელი. უფრო რაზე იყო გამახვილებული ყურადღება? ეს იყო სპორტული ღონისძიებები, კულტურული ღონისძიებები თუ ასე ცალკე ვერ ვიტყვი? სპორტული ღონისძიებები საკმაოდ მრავლად იყო და ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ურცლად. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო განათლების მიმართულებით ჩვენი ღონისძიებები, ასევე ტურიზმის მიმართულებით საკმაოდ მნიშვნელოვანი ღონისძიებები ჩატარდა და კულტურის მიმართულებით ასევე, რომ დავიწყეთ ქართული თეატრის დღის აღნიშნით 14 იანვრიდან, უკვე არ გავჩერებულ ვარ და ძალიან მრავალი ღონისძიება ჩატარდა. ეს ერისიონის ჩამობრძანება იქნებოდა, სხვადასხვა კონცერტები იქნებოდა, ახალციხის აღნიშვნა იქნებოდა თუ სხვა რამ. ბატონო ზაზა, ჩვენი ჟურნალისტები შეეცადნენ დეტალური ინფორმაცია მოეძიებინათ ახალციხის მერიის კულტურის სამსახურის მუშაობის შესახებ. იმ მონაცემების მიხედვით, რაც მერიიდან მოგვაწოდეს, 2015 წელს იანვრიდან დღემდე კულტურის სამსახურმა 80 ღონისძიება გამართა, რაზეც ბიუჯეტიდან 120,000 ლარი დაიხარჯა. აქედან ყველაზე დიდი თანხა დახარჯულია ახალციხელობის აღნიშვნისთვის, 24,000 ლარი და ახლა იგეგმება საახალწლოდ 46,000 ლარის დახარჯვა. რამდენად სწორად დაიხარჯა ეს თანხები, 120,000 ლარი? Ჩვენ შეგვიძლია ჩამოვთვალოთ ეს ღონისძიებები, რა ღონისძიებები ჩავატარეთ და შემდეგ საზოგადოებამ და მოსახლეობამ განსაჯოს. რამდენიმე მაინც რომ გითხრათ. Რა ვიცი, არ ვიცი რამდენად რამდენად გვეყოფა დრო ამისთვის, ხო? ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღონისძიება ახალციხელობას რაც შეეხება 24,000 ლარი დაიხარჯა, როგორ თქვენ ბრძანეთ და ეს ყო ერთ-ერთი, რა ვიცი, სამაგალითო თუ ახალციხელობა დაწყებული იქიდან, ხალხური რეწვის ოსტატები იყვნენ გამოფენილი ახალციხის ციხეზე, მათი ნამუშევრები, სპორტული ღონისძიება ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი ქართულ ჭიდაობაში სწორედ ახალციხელობაზე და აგრეთვე იყო შესანიშნავი კონცერტი, როგორც ადგილობრივი ძალებით, ასევე ჩამოსული ჩვენი ესტრადის ვარსკვლავებით და ყველა ფერმა ამან ვფიქრობ ძალიან კარგად ჩაიარა და ეს იყო ერთ-ერთი ისეთი კმაყოფილების გზნობით, რომ აღნიშნავთ ამ ღონისძიების ჩატარებას. ტურიზმის მიმართულებით რომელი ღონისძიება იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, შეგიძლიათ რომ გითხრათ? Კი ბატონო, ტურიზმის მიმართულებით რამდენიმე მომენტს გამოვყოფდი. ეს არის ბუკლეტის დაბეჭდვა, რომელსაც ჩვენ ტრადიციულად ბეჭდავთ, ასევე ვავრცელებთ ამას. ვიდეო რგოლის დამზადება, რომელიც ასევე ჩვენ დავამზადეთ. კალენდარის, რომელსაც ასახულია ჩვენი ქალაქის ღირს შესანიშნაობები და ეს ვრცელდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იმ ადამიანებმა, რომლებიც ინტერესდებიან ჩვენი ქალაქით, ამგვარადაც გაიგონ ჩვენი ქალაქის შესახებ და შემდეგ ჩამობრძანდნენ.
მოგახსენებათ ჩვენ ქალაქში საკმაოდ ლამაზი და კარგი მაჩვენებლები დაიდგა და ასევე ნაითბოქსები ორ ადგილზე ქალაქის ცენტრში და ასევე ციხის ტერიტორიაზე სხვადასხვა საკითხებში სხვადასხვა ექსპილ ჯორჯიაში ასევე იყო გამოფენაზე ჩვენი წარმომადგენლობა იყო და იქაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ღონისძიება იყო იქაც და ასევე ფოტოტური რომელიც ჩატარდა უკრაინელი ფოტოხელოვანები რომელიც ჩაუბრძანდნენ და მათ საკმაოდ დიდი რეკლამა გაუწიეს ასევე ჩვენს ციხეს და ჩვენს ქალაქს ზოგადად და ასევე ინფოტური რომელიც ჩატარდა შემოდგომით ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბატონო ზაზა, როგორი იყო ახალგაზრდების ჩართულობა ამ ღონისძიებებში? რა საშუალებებს იყენებთ იმისთვის, რომ ინფორმაცია მიაწოდოთ? რამდენად ადრე აანონსებთ თქვენს ღონისძიებებს? მაგალითად, 25 აგვისტოს საღამოს მერიას ცენტრალურ პარკში დისკოტეკის გამართვა ჰქონდა დაგეგმილი და ახალგაზრდების სიმცირის გამო დაგეგმილზე გვიან დაიწყო. ეს მე როგორც გითხარით, საკმაოდ ბევრი ღონისძიება ტარდება და შეიძლება ახლა ვინც საქმეს აკეთებს, ხარვეზებიც მას მოსდეს ახლა მაგაზე არ ელაპარაკი. უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ აბსოლუტური უმრავლესობა ღონისძიებებისა, რომელიც ჩატარდა, ეს იყო კარგად ორგანიზებული, მინდა გითხრათ, და შედეგიც იყო სათანადო, ხალხის დასწრება იყო მაქსიმალური. რა ვიცი, ჩვენ შეგვიძლია ჩამოთვალოთ ეს რამდენად რომ მოგვსვეს ამ საშუალებას. ამ ღონისძიებების შემდეგ ხშირად გაქვთ საჩუქრები ხოლმე ახალგაზრდებისთვის? მაგალითად, ისევ ამ დისკოტეკის თემას მიუბრუნდები, ყველაზე აქტიურ მონაწილეებს კულტურის სამსახურმა დეზოდორანტები გადასცა საჩუქრად. ვინ არჩევს ამ საჩუქრებს, ან როგორ არჩევთ? კულტურის სამსახური თვითონ განსაზღვრავს, არის ძალიან ბევრი საჩუქარი, რომელიც დაუშვოთ წიგნის სახით გადაეცემათ. დაუშვოთ, არის საჩუქრები, რომელიც ჩვენი ქალაქის სიმბოლოებით გამოხატული საჩუქრები შეიძლება იყოს და ასე შემდეგ. და ეს ამ საჩუქრები საკმაოდ დიდი ჩამონათვალი გვაქვს, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად გაისარჯა მერი ამ კუთხით. მაგალითად, ამ ბოლო დროს, როდესაც დავშოთ ჩვენ სტუმრები ყავდა, უცხოელი სტუმრები, გადავეცით მაგალითად მესხური სიმღერების კრებული, რომელიც სწორედ მერის დაფინანსებით გამოიცა, ასევე ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი იყო, რომელიც ეს არის, ეს გახლავთ, კრებული, რომელიც პირველად გამოიცა. მესხური სიმღერები ერთად თავმოყრილი პრაქტიკულად არ გამოცემულა აქამდე და ეს არის მესხური შვიდი სიმღერა, სადაც არის კომპაქტ დისკის, რომელსაც შეუძლია მსმენელს ასევე მოისმინოს ეს შვიდი სიმღერა და ასევე სანოტო სისტემაში, როგორც ქართულ ენაზე, ასევე ლათინური შრიფტით, ანუ ქართველს დაინტერესებულ ადამიანს და ასევე უცხოელსაც შეუძლია რომ გაეცნოს მესხურ ხალხურ სიმღერებს. ბატონო ზაზა, ვისი იდეა იყო ამის გაკეთების და რა თანხა დაიხარჯა? დიდი ხანია მქონდა მე მაგათი ეს იდეა, ჩემი ინიციატივა იყო და ამ მერის პირობებში მოხერხდა აი სწორედ აი ამ კრებულის დაბეჭდა. დაახლოებით 3000 ლარი დაჭდა ეს. რაც შეეხება საჩუქრებს, ასაკის მიხედვით არჩევთ ხოლმე ღონისძიების თუ რა თქმა უნდა, ვინ იქნებიან, ხო, ვინც არის, აი მაგალითად, ხო, ჩვენ პრაქტიკულად უყურადღებოთ, არ დაგვიტოვებია არც ერთი სფერო, უშოთ ჩვენი ქალაქის მიმართულებისა და უშოთ განათლების კუთხით თუ ავიღებთ მე-12 კლასელებს, ვინც კურს დამთავრებულებს, ვინც დაამთავრა, მათ გადავეცით შესაბამისი საჩუქრები. ასევე მე-10 კლასელებს, ვინც იყო წარმატებული მოსწავლეები, ჩვენ გადავეცით მათ საჩუქრები. ასევე ჩვენ უნდა გადავცეთ მედალოსნებს, ჩვენი ტრადიცია წელსაც არის და ასევე გაისათაც გვექნება, რა თქმა უნდა, ეს ადამიანები, ვინც არიან წარმატებულები. ჩვენ ფულადი ჯილდო მივეცით მაგალითად სამ ადამიანს, გამომგონებლებს, ჩვენს ახალგაზრდა გამომგონებლებს, რომლებმაც გვაროვლებმაც გვასახელეს, ეს არის კაპანაძე, ხუციშვილი და გიორგაძე, რომლებმაც ქვეყნის გარეთ გაიტანეს ჩვენი ქალაქის სახელი, იყვნენ ამერიკაში, იტალიაში და ასე შემდეგ და ჩვენს რაღაცა ფულადი ჯილდოები გადავეცით მათ. და ასე შემდეგ, სხვადასხვა, ვთქვათ, ბატონო ზაზა, თავად ახალგაზრდები თუ არიან დაინტერესებულები, თუ აკითხავენ კულტურის სამსახურს რაიმე ღონისძიების გასამართად, თუ ხვდებით, თუ უსმენთ მათ იდეებს, ითვალისწინებთ? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ხშირად არის ხოლმე ასეთი შემთხვევები. კი ამბობდნენ, ახლა გუშინ მქონდა ორი ასეთი შეხვედრა მქონდა მაგალითად ახალგაზრდების ჯგუფი, სურს რომ სახალხო ღონისძიება ჩაატაროს და ჩვენ ვთქვით, ჩვენ ისინი ამბობდნენ რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფრის ორგანიზებას, ასე
შემდეგ თქვენ გაგჭირდება რომ გარკვეული ფართი გვიქირაოთ და ჩვენ შემოვნებით დავთანხმდით ამაზე. ისევე გუშინ იყო კიდე სხვა თქო თავიანთი მოსაზრებები გაგვიზიარეთ და მასაც განვიხილოთ რა თქმა უნდა. გასაგებია კიდევ ერთი ამბავი რის გამოც მერიის მისამართი შეკითხვები გაჩნდა ამ დისკოტეკამდე ცოტა ადრე იყო საუბარია შემთხვევაზე როდესაც ქორეოგრაფიული ანსამბლი ახალციხე და ახალციხის მერიის დელეგაცია თურქეთის რესპუბლიკის ბურსის რეგიონში გასტროლებზე მიიწვიეს ვიზიტი მთლიანად მერიამ დააფინანსა თუმცა მერიის თანამშრომლები ამ თვითმფრინავით გადაფრინდნენ თურქეთში ეს ანსამბლის წევრები კი ავტობუსით გაუშვეს რასაც მშობლებისა და გაუშვით რასაც მშობლებისა და ბავშვების მხრიდან პროტესტი მოყვა და აცხადებდნენ რომ ის ავტობუსი რომლითაც მათ იმგზავრეთ არაკომფორტული იყო თუ იყო იმის შესაძლებლობა რომ სულ ყველა ერთად თვითმფრინავით გადაფრენილიყავით თურქეთში საკმაოდ დიდი ხარჯი იქნებოდა თვითმფრინავით ყველა რომ მთელი ანსამბლი რო წაგვეყვანა და რაც შეეხება ამაზე გავეცი არა ერთხელ პასუხი ამა იმ ავტობუსზე უკეთესი ავტობუსი ახალციხის პირობებში პრაქტიკულად არ არსებობს და ეს არ იყო სოფლის ავტობუსი როგორც ადრე გაჟღერდა ეს არის ჩვეულებრივი ავტობუსი რომელშიც იყო კონდიცირება რომელშიც იყო ტელევიზორი თავისი ვიდეოთი და რომელიც დადის ახალციხე თბილისი ახალციხე ბათუმის რეისებს თუ ასეთი კარგი ავტობუსი იყო ბატონიზაზე თქვენ რატომ არ გაყევით ამას სამფლისს ნუ ასე ჩაითვალა რომ ვერის ჩვენ სტამბულშიც კიდევ სხვა ღონისძიებები ქონდა მე გესაუბრეთ ამასთან დაკავშირებით იქ შეხვედრა ქონდა იქ აურ ქართველებთან ასევე ქართული კულტურის ხელოვნების ცენტრში საკმაოდ სერიოზული შეხვედრები ქონდა რომელიც სამომავლოდ საკმაოდ დიდ შედეგებს გამოიწვევს ამიტომ მე ვერ ხედავ ამაში რაღაცა განსაკუთრებულს კარგით ბატონო ზაზა მოდით სპორტ შევეხოთ რა სპორტული ღონისძიებები ჩატარდა 2015 წელს თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ ფეხბურთი ფაქტობრივად აღარა გვაქვს ახალციხეში როგორ არა ხო მოდი ასე ვთქვა თითქმის სპორტის ყველა სახეობაში ჩატარდა შეჯიბრებები ეს დაწყებული ჭადრაკიდან გაგრძელებული ფეხბურთი კალათბურთი ფრენბურთი მაგიდის ჩოგბურთი ბამბიკტონი და ასე შემდეგ და მინდა გამოვიყო სასკოლო სპორტული ოლიმპიადა რომელიც ორ ეტაპად ჩატარდა გაზაფხულზე ჩვენ სკოლებს შორის ჩატარდა ეს შეჯიბრებები და გამარჯვებულები მიიღეს მონაწილეობა ანაკლიაში და სხვა სხვა შეჯიბრში და იქ საკმაოდ წარმატებით იასპარეზეს ასევე ხიაულ შეჯიბრებაში იყო მონაწილეობა მიიღეს ჩვენი სკოლის მოსწავლეებმა და იცით თქვენ რომ მეხუთე სკოლის მოსწავლეები იყვნენ გამარჯვებულები და ამ ბოლო ხანს თბილისშიც მიიღეს მონაწილეობა მოხუთე ფინალში და საკმაოდ დიდ წარმატებას მიიღეს ხცეს. მე მინდა გითხრათ რომ ახლა შემოდგომითაც ეს სასკოლო სპორტული ოლიმპიადა გაგრძელდა, იმიტომ რომ მეორე ეტაპი დაიწყო. ახლა წელს ამ კუთხით ასე შემდგომში ასე ტარდება ეს მომენტი, რომ ქალაქის მასშტაბით ჩავატარეთ ეს ღონისძიებები, გაზაფხულზე ჩატარდა ეს უკვე რეგიონალური მასშტაბით ყველა ეს ღონისძიება და შემდეგ გამარჯვებულები წავიდნენ ანაკლიაში და იქიდან გამარჯვებულები თუ იქ ჩემპიონები აღმოჩნდნენ და გამარჯვებულები აღმოჩნდნენ, შემდეგ საზღვარგარეთ გაემგზავრებიან. ამიტომ ეს ძალიან მოცულობითი ღონისძიება იყო. ასევე მერიის ინიციატივით ჩატარდა შალვარიკაძის სახელობის ტურნირი კალათბურთში, როინ სუდაძის სახელობის ტურნირი საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო. ეს არა მარტო ბავშვები და სტუდენტები, არამედ მოზრდილი ადამიანებიც იყვნენ ამაში ჩართული და ფინალში მახსოვს საკმაოდ დრამატული ფინალი იყო. დელტაკომის გუნდი ხვდებოდა მილსადენის დაცვის თანამშრომლების გუნდს და საკმაოდ კარგი ფინალი აღვა გამოჩნდა და ბოლოს ამ უკანასკნელებმა მიიღეს ჩემპიონობა და მათი სურვილი იყო მომავალშიც გავაგრძელოთ ეს და ასევე ხო ძალიან მნიშვნელოვანია ასევე რომ დავუშვათ ჩვენ ხარში უდგევართ ჩვენს ვეტერან სპორტსმენებს და გარკვეული ჯილდოები გადავეცით მათ კარატისტებს მოჭიდავეებს რომლებსაც ჭირდებოდათ ხარში დგომა და უდგა მერია ფინანსურად და მათი სხვადასხვა ღონისძიებები და დააფინანსა თქვენ იცით რომ ძლევოსანთა საკმაოდ ძლევოსნობის ძალიან კარგი ტრადიცია ჩვენს ქალაქში და არიან ჩვენს ქვეყანაში გამორჩეული სპორტსმენები და მათაც რა თქმა უნდა ჩვენი სიამაყეა რომ ბაქოში ევროპის ოლიმპიურ თამაშებზე ჩვენმა ახალციხის წარმომადგენლებმა საკმაოდ კარგად იასპარეზეს თბილისში ახალგაზრდულ ოლიმპიადაზე საკმაოდ კარგად იასპარეზეს ერევანში იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი ღონისპორტული ღონისძიება და 12 მედლით დაგვიბრუნდნენ აქაც რა თქმა უნდა მერიის ხელშეწყობა იყო განსაკუთრებული ქართულ ჭიდაობაზე მოგახსენეთ ოლიმპიური ცეცხლის შემოგზანება ჩვენ ქალაქში საკმაოდ მნიშვნელოვანი და დიდი ღონისძიება იყო და აქაც რა თქმა უნდა მივიღეთ და მინდა გითხრათ რაღაცა რამდენიმე
infrastructurul momentze, da ușat ragac et da da, rai gegmeba, ori etas te ușmeni cele stuiesi, sportis, sportis cu tine, mare, sportze sau grup, da, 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 vas rulem din ro. Erti ro, zalean mișnolovani, ro, cens sport da, sa sportul școlași, sport școlași, gaix na sa trenajorul dar bazi, sa nu zira de gire buli da, cu el a sax sa șoale baru, mic mi videsta, și sa m-am sat de vargișos, sa mă odese te arani, zuri, zuri pas semi, dragul Gumariu Bastan, dacă au șirat mitada, pe colas, pe zalele meu, iadam ei, da, da, mi da ruchi de mouț odoro, iar unda, i s-a gheblu, n-am sigetit. N-am problema contat, s-a șhap e ar contat. Ket, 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 gare mult, da, i s-a tahit, s-a dat să jurim, da, gata, guerze, s-a șhap e scheteva. A se vedea, mi da, ake, da, armut genili, asta cu ram sun, am denim tuia gai, s-a da, ake, da, armut genili, adam e nebi, a se vedea, garcu, ședim, și mi-e răsunat, luba, erevan și da, hotel au și apire mența asta, i ca să cu armat avem smiaț, este, am spus, nu dar o avem nișna. Asta e gata, scoate lia cu erori, asta e cu smiaț, să gagate de ba, central lui gata, popa, sport, școala și zalea de smiaț, nu are ea, ringis, ședzenea cu sacrem lui Miro, gata, scoate lia, da, ședzenea de rings, mă crive, mi s-a tristat, se smiaț, nu are ea, îmi trebuie, care e turnul, dar de ba, ce e tanda, cu ce ar da, și să vă amisi pirome, pe cei de ba, asta e tata, mi se ședzine, ta, are ea, da, sau mă malut, ori, asta e cu smiaț, să-i zic, se cu rum. Așa că am avut atât teritoriul de reacții scoși, trenajuri biste, am avut așa sportul și ministrul, dar finanțe mi-au fost mult, s-a dat ciudat, iată, silari, da, e hard, am avut asta. Batonul Zaza, tu crezi că am luat o prioritate, deși ar cea spehburti, centralul stadionis, reabilitația zei, o sau bariți, li-a dat să-ți și tu să ai ertice, li se da sub darul, ar apeli iar dacă te mua, tu gaut am hrimura, ai me, da, gegmilian, da, tot ce cer, da, e samu șau. Să zic, o gata, calac și are, zalea mea e problema, ce am zis, ar gata, că nu mă gândesc să ne bat. Hoda, ahla, meri, are Ici tu când zălea cargatru, guida avașenut sau așa bagi. Da, am istorie sucă ce ați biuget și aris cam opilit tanha, ora s-au musdat iată să lare sunt denumit, da, să vei regulor ca un termis pundi guazele sunt tanha, da, să vei ushori pundi bine, da, iată să dolari să muzi doas picrupt, da, e scrieva zalea nișul lui Ani, problemis mogoare, ba, ce ni cala chisa tu, se vitoro, martlat, ce ni tana cala chilebi, sa ce nu e medimă strumat, cum de ce să vam și bagi, da, ce să vam și pirume, cum de tic. Da, asta e scoas cu proiecte. Romelii sunt maștaburi, da, din magal biugetiani. Și eu zlebeli a rom, adgilubri ma biuget ma, esm holul tasakutari și zlebeli ma bites, am zgaciunes. Casa Gebie Batonul Zaza, Didi Madluba, Ahalcihis Meris Bolo Aktioba, Ahalcihis Tanda, Kaučirepiti Host, Stipendii Stanișnac, Arčinebul Studentevs, Meriam Semestrul Stipendii Asilari Sodenubi Daunișnarua, Student, Amatgan, Ekusiari, Samtskhedžavohetis Universiteti Studenti, Holo Orimatgani, Colegio Pizari Danaris, Saidan Gacinda, Stipendii Stanișnis, Idea. Idea, Ekutris Batonul Georgi Kopadzes, Rodisacul Kondașev, Kodra, Universitet. Tanic, cu extrem de mult rogor, profesor, m-a stat lucrurile, mi-a stat studentul, mi-a stat lucrurile, mi-a stat lucrurile, ce mi-a stat lucrurile, mi-a stat lucrurile, mi-a stat stipendia. Da, mă gândesc să ne bat rom. Zapuși, șarșan zapuși, șeik, ce am ocalit de ceri meria, da, s-a cunoscut beuri probleme, bine, cu imasta de a ușire, bine, s-a cunoscut beba cu ea, structurul, ce am ocalit beba cu ea, omra, bine, s-a problema, da, ce în stipendie, bine, de a ușire, bine, romul cu practicul, de a ușire, am să chit să-mi uret, gazapuze, s-a dat martis tuși. Escadă cu teleba, mi-e urât. Magram Șemgom, când astăzi sau bari, imi asta dacă o șire vitru, dar ușor raport unde ați mulit cu ne stipendia, cu rați musa să rebaru, ce ne-a zis, tu ne opeli cu musa să rebaru, cu tu iuri unde opeli cu da, se șemde. Dar șemde că șemge timp formează rumeni, trebuie să fac gops. Batun Zaza, chit cu bi meris, mi s-a martit stipendia asta dacă o șire vitru, ce ne deba, e sari su cu stipendia ante mi s-a urât în acadi, tu mi s-a pirul în acadi, smonațile, biciu, iandrum, mat ca sa mărgelus, rulat vera, i res, ce înșe guzelie, mă uismino. Samtskhedžavohetis Universitetis ert-ertii qopili stipendiantis komentari, vnakhot video.
Am chemat doar mea de cursi studenți, era să văd mesame cursi spirituali semestre scule bisașoale bit da mi se ștegă da meni ștă meri să chelă bis stipendia. Unde am ieșit semestre stipendia, nu ecuși tuis. Da, am ieșit ori tuis păcălat. Mesame cursi spirituali semestre sășoale bit ră unde am ieșit meri stipendia, băs cu stipendia bia gara ieșit. Da meri am trăit da meri scă pact iară imi trăit da meri scă cu stipendia să văd ecuși tuis canal băși. Și să bem să discutăm ca să trăim mai multe carcuri. Să vorbim concretul, pasuhi mă merez când trăim de iar, mă cuvergavi că s-ar tot rășia vitareba, dar rad am ochtase. Ubrat tu rameșet stomai, tu angarish se agar condat biujeci puli. Ubrat ce uzliet cu an, da gavi gept magram. Echla gamu de iar, gat mătuhe bulta, își gavu gebar situația. Batonul zăză, ce în movis minet studentis comentarii, isat scha depsrom, mas tanha standa caușire bit, ce înta sau bășit ganet scha dar mas tanha standa caușire bit, problema ar conda obrat meris damuk ide bule bazea, cu scartule barat gan man dream de vermi cu pasuchi, turatom șeut scha stipendia de mohol dori tu ai. Ha, și mart legit rat me conda surul idom, am gogunas, n-am ucas șeu cu drut da pira de tam exne, școala peri, magram. Ce înțe, ram de germe dau interes, titam sa gitri. Meria sa tmi marte, tumța, am problema cu erchidau din aset pasul. Ho, ai, ce asta e, mi agihsnit, generam gumarul baiho, rogor zgit harit rom, mart și miugat gadat scotile barom. Da, goeniștea, meri stipendia, da, este programa Gango Horcile, bine, e cu scoda scomosa de barogurs, mugah se ne da, bolul șef gerdi, timazeru, gaitsemu, da, meri stipendia, im zusta, im guara, drogurs, gaitsema, prezidenti stipendia. Anu, da, prezidenti stipendia, gaitsema, ertis, da, ușot situația, primul semestru, bunat semestru, bismiheduit, hutituit gamalubași, da, ședeg, meur semestru, ședeg, bismiheduit, meur semestru, gamalubași. Da, cuți tuiți gămalubași. Așa că gomariu bai cu aseti rom, ce rom, ce uțan cuți timaze rom, ascot am săhitul găgeța este bine bie. Moit cuva am gândit cu tine ba bugetis carguri, cululele bie. Să crebulos gândit cu tine ba, eșac mo droși găgeța la da, eș mai sist tu am de găvita eș droși, am de glabara care îi guimaze rom. Vino da copile, costi bine de ante, era, dar principiul era un copile cu da. Ce rom principiul e orbolos, ce uțan cuți tuiți cu magali academiuri mostre bie ne adamia inda chveni khalakis mkvidri unda qopiliqo. Amdena chven gauzavnet tserebli universitets rom moechodebina im studentebis sia, vins imsakhurebda. Anu ro ichodes mosakhleoba mas da damneuloba arigos. Qvelaze magali akademiuri mosrebis mkoni studentebi igeben prezidentis stipendias, shedarebit naklebi mosrebis mkoni, magra mkhone studentebi igeben meri stipendias da shemdeg choda upro naklebi mosrebis mkoni studentebi igeben titul universitetis stipendias. Da, vinaidan da vinaidan da vinaidan es procesi chota gaitsela es gadatskotilebis momenti imdor rogorc gitkharit meria zalyan beur sakmes ertbashat akhortsirlebda am chamoqalibebis shemdeg da amdenad garku esegi droulat verxteboda asatvkat sabolo gadatskotilebis migeba da amito me gadatskotileba sabolod migebul ikna ivnisis tveshi amito mat mietsat ivnisis tvis stipendia da ivlisis tvis stipendia agvistoshi da septembershi rogorc prezidentis stipendia es meri stipendia ar gaitsema da akhla rodesats klav kho mainz darcha ar darcha iunisis gavecit da iulisis gavecit kho iunishi miqo sabolo gadatsqvetileba miqebuli da rad sheekheba akhlandel kontingents 6 universitetis students da 2 opizari students chairitskhat uke oktobristvis stipendia chairitskhat chairitskhebat akhla am dgheebshi noembristvis stipendia da dekembristvis stipendia akhlatslamden chairitskhebat autsilebat da shemdgom chairitskhebat aseve ianuris თემერულისთვის სტიპენდიები და რა შეიძლება მარტიდან უკვე კვლავ უნივერსიტეტი წარმოგვიდგენს ახალ სიებს და პირველი სემესტრის უკვე შედეგების მიხედვით გავცეთ კვლავ 5 თვით სტიპენდიას. ასეთია მიდგომა და ასეთია პრინციპი და მინდა რომ მოსახლეობაც და ყველა გარკვეული იყოს ამ 5 თვიდან მხოლოდ 2 თვე რომ მიიღეს სტიპენდია ეს დროის ფაქტორი იყო დროის ფაქტორი პირველი შემთხვევა იყო დიახ პირველად გავეცეთ ეს სტიპენდია და სანამ ახლა იურიდიულად ფინანსურად ხო ხო მოგეხსენებათ რომ გადაწყვეტილების მიღება 100 მარტივი არ არის
meria șiera. E finanțuri, scuadra, în momente mie, a stat bugetul sub leba sa ce luăm, a juridul a dat un gamartul, a fost sam sa urma, a fost dat un gamartul, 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 a fost dat un stipendia asta, să vă stipendia. Ca să gebie, didimat lubaba, tu nu zazai, ciunica da ce manenela, da sa strulis enmidis, da vă loc Bugetul da sunt trecute la tămzadaris, mama a văzut că sunt trecute, dar raze gama xulda cura trebuie. Ima doamnă, modi orio de sit mi tăsă, vitru, ima stând dacă ușire mi tăsă, cuat răgarma xurt silet, da. Și am dugem bogacșenat că iba scut că moclet tia. Așa universitatea dacă ușire mi tă, cu un dava finanțat meriam dava finanța conferinția, unu masticăși, spre sâme conferinția rumenit republicuri maștabici cu da. Harși da unde kit, am universitate, am gurisie bicătare băși, așa zălian să interesul lecție. Și snobili meținieri, si scac Davitis, românii chatarda, ce intra da, ce ni organizăm chatarda, asta ce intuis, ce ni mustavle bistuis, salian, sa da, universitetis studente bistuis, asta vedem mustavle bistuis, salian, argi, honizi, bai, cu gavit, nu te rog, au și sta scola sua, activul bai, cu mastavle bistuis, drisad, mizuril, honizi, bai, românii, chavataret, șarșan, sat, sta clava, chavataret, radkmolde, da, asta e culturi speruși, salian, bai, honizi, bai, chatarda, cartul teatris, Dreze, mugaxene, trumteli, sacartul, teatre, biachicune, ca totul, lerel, naruza, samuzdatic, elișe, usul, da, iubile, da, amis, mi-am zis, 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 din tânxas, itxo, moi itxos, reabilitația. Să zicem, culturi, obiecte, bi, zoga de dar, cu ele sășuieli. Ră, pildă pildă, tu trebuie da, ușor, zâl, ce mi-a zălat din kivilia, că nu, cu ele itxos, să trebuie da, obrunde, ce mi-a culturi centri, iar așa muscă lăcși. Ici tu crezi, cu mustaule, halgazdu mi sâhli da, își da igra da, șeț, ira, să lomsias. Să am suharut calaxi culturi centri iar așa usunere culturi sahli și să am zis zălian zimiu după mare ubașia să am fatros cu am zimiu după mare ubașia să am scos cu la ar anu este probleme biari zălian didi da mă cu drept biari zălian zimiu da și am fiecare trei etapă mori atât o la perigada ușilă atât am năxut hol ce ni zălian bine spinda bine mi-a gătit catru ar gădat spinda vidre așa zălian îmi dima zălian îmi dima cro așa nișmele lovani gonize nișmele lovani să gătit cum o guarde bam cu trei așa mi-a gătit catru ce ni inițiativă ta se vede, ce independență mi-a dat, dar nici nu au avut concerte, dar sunt literaturul, da, muzicalul, concerte, gonisele, ba, cuie, lașa, lonti, sa da, urma, ginoria, ce s-a nișnat, sa am uzali, opile, ba, gamboi, sa zuga, doi, ba, și zura, doi, ja, șuili, sa da, mi-a gubre, mi-a concert, rumen, sa se vede, ce independență mi-a dat, dar ce m-ar și vede, că sa muzică, scola, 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 festival, și video, de ce nimba, ușe, vine, imargiu, de tipili, și sam hatro scola, batum și vzande, da, batum, sam hatro scola, da, sabalito scola, vzande, da, ce n-a halt, si, și da, umas, pide, da, și să niște nevoi gonișe bai co folcloris festivalis primele turi chatar da cel sta beore turi ore atunci te cum ești da ușurul da alșamul îmi mescăte ce da scoibit să se mire bine vora cele obas erisionis concerti chatar da tot ce mete iunis mă gheșene ma da etivi da gîți chatru erisionis concerte tetri ar da u harjula ce de buget da ce da u câte organize ma da e culturi să ministroi co is chemusul tânxat honorari robeli sunt da ego erisionis ministrii gădarit ches da da zarele multa poți tipi lisi scaldi do basta dacă și le mitico, este momentul da, harci da cuit gasa sponsori, romani sunt gama spinzele mischargiți, ma na eu am tot biuget da, dar harciul ar trebui tetri. Asta e rolul dramaturgiei festivalului, mă gândesc să ne mai cunosc la cât dar da, și de nou. Dar de mante, bătrânul să zic, cu un rolul dramaturgiei festivalului, mă gândesc să cum îmi dau gândiți noro, ormotit să lichem de că meschetistiat, pirulad, sariabilitatea să mușa obi utar de ba. Da, probleme biau, tojine bistiat, asta le biai tchoveni de
Magabaga
ba is tanam shumlebi ezalian mishneloania da pikrob rom samomavlotats aso tvkat zalian bevri ram gaketeba tsels makhla ori sitqit mido da metvka tu gok sashvaleba aso zalian mokli ki batro baghetan dakavshirebit rom praktikulat qola baghshi chatarda saremonto samushovebi rasat shveli tsertilebi kvia ik samzareulo kvia elektro tehnika gadaetsat asat kvia matsivari da ushat gaskura da ushat ersasrutebi gamtsovebi da ase shemdeg satamashovebi gadaetsat qelas aseve samzareulos inventari leibebi romelis atsreulebis manzilze atsreulebi sakmaud mkhmauriani temari ia atsreulebis manzilze meria gegmavda amas da ganakhortsila 250 tsali leibi ikna shetanili ჩვენს ბაგაბაღებში მუსიკალური ცენტრები ჩვენი ბოლო ასე ვთქვათ აქტიობა მუსიკალური ცენტრები რომელიც გადაეცა და განსაკუთრებული ასე ვთქვათ სიხარული გამოიწვია როგორც მშობლებში ასე თანამშრომლებში და ასევე ბავშვებში ძალიან გამოდგა ყველა ბაღს გადაეცა და ფიქრობ ეს პროგრამები ყველაფერი გაგრძელდება და პლუს ამას დაემატება მასშტაბური პროექტი რასაც ქვია ახალი ბაღის მშენებლობა და ისევ სხვა პროექტები რომელიც სადიგეგმება ახალი ბაღის აშენება ეგრეთ წოდებული ჯაყელის ბაღის ტერიტორიაზე აშენდება სამსართულიანი ბაღი, რომ ეს არის მწვანე ბაღის კონცეფციით, ანუ უნდა იყოს ეკოლოგიური მომენტები გათვალისწინებული, უნდა იყოს სხვა მომენტები გათვალისწინებული, ანუ თანამედროვე ტიპის ყველა სტანდარტს უნდა აკმაყოფილებს ასეთი ბაღი უნდა გაშენდეს და ეს მხოლოდ ჩვენი დაფინანსებით არ იქნება, იქნება ჩვენი დაფინანსებით, ასევე ცენტრალური ბიუჯეტის მხარდაჭერით და ასევე ჩვენი დონორების მხარდაჭერით. ალბათ საკმაოდ დიდ თანხებზეა საუბარი. კი, საკმაოდ მილიონზე მეტი დაჭდება მისი მილიონზე მეტი დაჭდება მშენებლობა და როდის დასრულდება 2000 აი 2016 წელს მინდა რომ დაიწყოთ და ნახოთ დასრულებაზე მერე მერე ბატონოზაზე და ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ რა გველოდება 31 დეკემბერს ახალციხეში რას გვირდება ახალციხის მერის კულტურის სამსახური ერთ-ერთი მასშტაბური ღონისძიება რომელიც ჩვენ როდესაც ჩვენ ვატარებთ ხოლმე არის რა თქმა უნდა საახალწლო ღონისძიება და ერთი რომ ჩვენ განსხვავებულად გვინდა ჩავატაროთ 31 დეკემბერს გვინდა რომ ჩვენი ასე ვთქვათ სახეობების ჩართულობით კოსტუმებში საკარნავალო კოსტუმებში იყვნენ გამოწყობილი და მთელი დღის მანძილზე ულოცავდნენ ისინი ქალაქის მოსახლეობას ახალწელს და შესაბამისად ჩუქრებს გადასცემდნენ და ასევე ტრადიციულად ქართული ესტრადის ვარსკვლავები ჩამოგზავნდებიან ამაში რა ვთქვათ თანხას არიღებს ქალაქის მერია კულტურის სამინისტრო როგორც წესი გამოგზავნის ხოლმე ჩვენს ასე ვთქვათ უღერლებს ჯგუფებს ჯერჯერობით საბოლოოდ არ არის ცნობილი წინასწარ გასულობებთ რა თქმა უნდა და ვფიქრობ ახალ წელს შევხვდებით ჩვენ ალბათ ადგილობრივი კოლექტივები მივიღებთ მონაწილეობას და შევხვდებით ახალ წელს ისე როგორც ეკადრება ახალი წლის მომბზანებას და ახალ იმედებს და ესე ზოგადად მინდა გითხრათ რომ ჩვენს ქალაქში და ჩვენს რეგიონში და ზოგადად ქვეყანაში ძალიან ბევრი რამ კეთდება და ძალიან ეს მახარებს ეს იქნება კულტურული მემკვიდრეობის კუთხით განათლების კუთხით მაგალითად ახლა მეხუთე სკოლაში სარეაბილიტაციო სამუშაოები მიდის მეორე სკოლაში შემოიღობა მეორე სკოლა და სხვა სამუშაოები რომელიც არასოდეს არ ყოფილა ეს ჩატარებული პირველ სკოლაში მოიხსენება რომ ამხელა მასშტაბური საქმეები კეთდება ასევე განსაზრულია შემდეგ წელიწადს მერის გვერდზე ტერიტორიაზე მასშტაბური სახლის გაკეთება და უამრავი რამ საფარის გზა უნდა გაკეთდეს შემდეგ წელს ეს არ არის ჩვენი გადაცემისება ამას სხვა გადაცემებს კულტურასთან დაკავშირებით და განათლებასთან დაკავშირებით საფარის გაკეთება რომელიც არის უმნიშვნელოვანესი მე ვფიქრობ კარგი დიდი მადლობა ბატონო ზაზა მე მაყურებელს შევახსენებ რომ დღეს ჩვენ შევეცადეთ შეგვეჯამებინა კულტურის სამსახურის მუშაობის ერთი წელი და აქვე გვესაუბრა რა არის საჭირო იმისთვის რომ ახალგაზრდები გააქტიურდნენ მით უმეტეს რომ ახალციხე სტუდენტური ქალაქია ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის მერის მოადგილე ზაზა თამარაშვილი რომელიც წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა ახალციხის ერთ-ერთ პრესტიჟულ სკოლას და დღემდე ხელმძღვანელობს წარმატებულ ფოლკლორულ ანსამბლ მესხეთს დიდი მადლობა ბატონო ზაზა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, კვირის აქცენტი მომავალ კვირამდე გემშვიდობებათ, კარგად ბრძანდებოდეთ.